Vladimir Barkhai ambobda qualastvis saqvareli sioma didi umorista didi siketis didi sirbilis patroni katsi tskhonebul magari pheghurtebi ro im 50-ian tslebshio pasago khoberdze ro ro qopiliqo tbilisis dinamo mere rogori ikneboda 4 sezoni momizia magatsdan tamashio 15 წელია სხვაობა ასაკში და ეხა წარმოიდგინეთ ეს რა. ეს იყო სულ სწავლა. ფეხბურთელობის, კაი კაცობის, სპორტსმენობის, პატიოსნების ის. ვამბობდი წინაზე 54 წლიდან დაიწყო თბილისის დინამოს დაღმა სიარული. ფასას ამ წიგში 3-ჯერ 4-ჯერ არის თუ არ ვცდები ნახსენები. Ai 53 წელს რო დიდი წარმატება გქონდა და მეორე ადგილზე გავედით. Ai ის ამბავი რო შეიძლება თლა თუ არ მოეჭრათ ყველა გზა რო გვებრძოლა პირველისთვის არ ვიცი რა იქნებოდა გადათამაშება პირდაპირ იყოდან რომ არ ხართ პირველები თუ რა. Იმის მერე წავიდა დაბლა. Merve, metchre, meșvide adgilebi. Ech magdros izdeba a klasi. Sabchota ka 22, 22 gunch merve adgili tsudi ara, mara Tbilisis Dinamo ro dačeulia finalebshi gasulas. Am tsikshi tsari magaze. Ari tsalian tsivat ta rogorts una iqos, ase ro vtkat sabchota kavshishi dašvebul tsikshi, sadats shinagan ambebs didat ver gamoita, kho. Guichirda ishiatat iqo ro ძალიან კარგი ფეხბურთელები გვყავდა, მაგრამ დაზამთრდებოდა უბასა წერს აქ და მოვიდა და ახალი მწვრთნელი. არ გააჩერებდი, კიდე დაზამთრდებოდა, კიდე ახალი მწვრთნელი. ძალიან იცვლებოდა. Მე მგონი ორი სეზონი გაიოს ჯეჯელა იყო და ეგ არის და დანარჩენი ყველა იყო თითო სეზონი ან საჩქაროდ გაშვება და სადა უცნაური დროა ესა, იმიტომ რომ სტადიონი სავსეა თბილისში. საერთოდ ყველგან სავსეა მთელ მსოფლიოში ამ დროს სტადიონი. Ar წიგში არის ერთი ეპიზოდი მერე და მერე თბილისის დინამო ავსტრიაში მოხდება და ქალაქ ლინცში ტრიბუნები არის ცარიელი 3000 კაცამდე იყო. ეს ისეთი ძალიან მტკივნეულად აქ ეს აღწერები რა. Აიო, ესე იგი წინა ორ თამაშიო იქ ავსტრიაში რომ მოგზაურობდით და ცუდი პრესა ქონდა და ცუდა თამაშობდით, ხალხი როგორ არ უნდა მოსულიყო ამ თამაშს. ეს არის თბილისის დინამო, რომელიც მეცხრე ადგილზე გავიდა და იქ რაღაცა მეებს მაინც აძლევენ რა ქვია. საერთაშორისო გასვლებს. თბილისში ხალხი აი ბასას უკუს ერთგან პირველად რომ პოლონეთში მიდიან, რომ როცლავში ჩავედით, იქ გითხრეს ქალაქ კომში, რომ 300,000 განცხადება შემოვიდა ბილეთებზე, ესე იგი წარმოებებიდან და დაწესებულებებიდან. Დიდი ციფერია ხა როცლავისთვის დღესაც, ხო? მაგრამ ეს იყო ფეხბურთი მაშინ. ყურები სხვა საშუალება ყურები სხვა არსებობდა რა. და თბილისშიც ასე იყო, თბილისში მარტო თბილისიდან კი არ დადიოდა ხალხი. მთელი საქართველოდან ხო დადიოდა სტადიონზე ხალხი რა. როცა ჩემპიონატის თამაშებზე ჩეულებდნენ. დაღესტნიდან, ჩეჩნეთიდან, ბაქოდან, ერევნიდან მოდიოდა ხალხი რა ნახა. ეს არის ნომერი პირველი შოუ ასე რომ ვთქვათ რა. სოფლიოში უკვე ასეა. თან უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჯერ ევროპას არ აქვს თავის ფეხბურთი, ხო გლობალიზაციის პირველი ესა, რა ქვია, საერთოდ. აი ეს მისვლა-მოსვლა თამაშები, ამით იწყება სოფლიოში კავშირები. დღესაც ყველაზე ესეთ გლობალისტური რაღაცაა რა, ხო? აი მაგ დრო ზუსტად იწყება პირველი ევროპული ორგანიზებული შეჯიბრა, აი ჩემპიონთა თასი, რასაც ქვია. კი არ იწყება, ჯერ გეგმავენ. 55-16 წლებში დაიწყება და ვიცი ჩვენ ეს მადრიდის რეალ ლიგებს ყველაფერს. ეხლა საბჭოთა კავშირში უკვე მიხვედრილები არიან, რომ მარტო ჩხუბით და დასჯით ფეხბურთს ვერ მოიგებ, ხო? აი ეს დამთავრდა ის ამბავი, მაგრამ მაინც საფრთხილოა, კაცო, რა რატო ყველგან ვიგებთ, მაგრამ საბჭოთა კავშირის კარგი ფეხბურთელები ყავდა მარტო, მაგარი და წარმატებებიც იყო ასეთი ხილ ოფიციალურად სამოყვარულო დონეზე. მაგრამ ასეა ისეა თბილისის სტადიონი ლეგენდარული ძველი, მე ეს შეიცვალა, ხო? აი თაღი გიორგი სააკაძე რო გამოდის ვითომ რომ მოდის ისპაანიდან აკეთ და მოიმარაგეთის რა ვიცი ისურის ქისებს. ეს თბილისის დინამო სტადიონის ლეგენდარული თაღია, რომელიც აღარ არსებობს, იმიტომ რომ იმ ადგილზე ახალი სტადიონი გაკეთდა.
Karda amisa Tbilisi, kalakshi radio isini dgas aiset. Reproductor. Vinc ver shedis tamashze, igit ai dges ro ar dide ekranze uqurot. Akuya chven gavertiandet. Es ari ai es radio kidia. Didi da khalki dgas da usmens da Eros Manjgaladze are ik. Meore taimebs gadmotsemen zista Tbilisidanats da to gasulit tamashia ikedanats ak ari mteli es imtoro Mănci galați, tau se burți amcani. Se roți vagept, ho, ike da roți. Aram bobs dit han sangareș, rangațat bivat, undaro, est cuasru, vera orta. Imțlej vagept, ți am bev tamers. Ai plat hedat mindorzet, pirisis dinamo sostat car burteles. Dres specialuri sa tuhtneri tamașie. Uprosim tuhtneri, ca i oște gelava, ki devert haluhsne samocena smo tamașeeps. Magram ratom țaven mindor să se gulmodginet tamașisți. Pe urtis măguarulni, adulat mi hutebien amis mizes. Mat kargat ahsobt rom Tbilisis dinamoelebi sustat tamașoben cuimian aminci. Saciruva cuhtna tehnikis atvisebaze gartulebul pirobebș. Pe urtis hedat, tamașis pirobebi martlat sakmaot rtulie. Amazon și sari cargi gundi imitoro, itsule ba ese geis cuali legendarul șema de gen, ba tanda tanga dizda gasul ia ucuna. Dar ce ne bea mi-a cei cuali. Sau ce pe burtele spolo, ba ia cuia es ca gnice, ma carlo ca gnice, ma gari, tat ma gari pe burtele. Poria hasa e romit sana de gazda e cuala, ese geis amo centrele bisbol, zormoțul sa țari. Esari Kaci, vinc meshamde idga mag ptaze. Mise Tbilisi feghburtelia Andro Jordania, ambonero selekcioneri, imtoro bevri titulebi, mko saotsari tvalian feghburtelis da. Andros ro gaagdebden kholme akedan. Qovltvis midioda Ivanovshi da ik qovltvis iqo dabali ligis gundebi da samshao konda da ik midioda kholme. Androm tsaiqvano Boria Khasaia ik. Ormuz da tot chmet cel sacro cacir da da uco ai sari tau batat slo ca axendat ro ai andros napa unu ai zbor da tamo i gone stina mașin am de nimet cel zan set ai trez ro itcan armate bun magar pe burtele i gora sa atca pe unu tamaș am dro i sari mișa pira e pirueli am asiriele pe burtele tbilisele ai sor megare ro med schwata șoris im spartak și tamaș obda ai ormuz da tamet cel sro cuen ase campionul bisis cond șanse. Ai în Spartakis mecare iqo, mara Tbilisi iqo mere mobrunda ak. Idga karshi. Nu Marganetsis iqo, ase vtkot. Meore nomeri iqo, mara tamashobda khomda khshirat ra. Da ratkma unda nu Givi Khochovlava da eseni es, ar vitsi. Rogorc erti eseti Gulshematikari meuneboda, shenme pegburze ravna melaparko, jer Khochovlava vtki da mere deda da mama, eseti. Ეს იყო რა ქვი დიდხანს თამაშობდა აი ეს ჩვენი ყველაზე ესეთი ძველი იყო 60 წლების დასაწყისამდე ეს იყო გუნჩი და არ იყო ზაურკავე ეს იყო აღმოჩენა და უნიკალური ფეხბურთელი თავდამსხმელი ასე რომ თქო მაშინ ეძახდნენ გოლიადორი მე 60-იან 70-იან წლებში ხარ მეგოლე ასე ვიტყვით საურკალოვი ძალიან კარგად თამაშობდა თავით ახოვანი იყო წარმოსადეგი ბახ ეს თბილისელი ფეხბურთელი იყო ხო თავით მაგრამ თამაშობდა იყო ესეთი ხუმრობა თბილისში რომ საქართველოს აქ ორი თავი ერთი არის საურკალოევი და მეორე ნიკო მუსხელიშვილი მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტი მათემატიკოსი ასეთი ხუმრობა იყო საურკალოევი თავარი იყო მაშინ თავდასხმაში და რაც თო აი ესეთი ის არის რა ქვია ძალიან იშვიათ ფათ რო თბილისი დინამოს ეთამაშა ერთნაირი შემადგენლობით აი მიყოლებით თქვა სტაბილური 11 კაცი სულ თამაშობს ვიცით შემს არა სულ იცვლებოდა შემადგენლობა სულ იყო პრობლემა რაღაცა ისეთი და ყოველთვის აქ იყო ბასა აი ვინც არ იცვლებოდა იყო ბასა ეს იყო კაპიტანიც, ეს იყო აი რა ქვია იმით, რომ თქვა ცოტა სტადიონის და კუჩის და ფეხბურთის ტერმინით, ეს იყო ადამიანი, რომელიც 10 წელი ათრია გუნდი. ასე ქვია რა. უტეხად ყველანაირად თამაში და რა თქმა უნდა წინ საურკალოა, მაგრამ
გუნდი თამაშობს, სულ თამაშობს. ამ წიგშიც არის და ყველას ბიჭო ამ უცხოურ გუნდებთან უკეთ თამაშობთ. რაღაც. ეს არის აი ერთგან ბულგარეთში არის რაღაც კაი თამაშს მოიგებენ და ვიღაცამ თქვა გასახდელს ჯო გასაწეს. მეტა სახში წესზე თამაშობდეთ როგორ საქმეა რაღაცა. გადაკარგული. არის ესეთი რა ქვია მომენტები რა. მაგრამ აი უყურეთ დინამოში უკვე 55 წლიდან შემოდიან ახალგაზრდები, რა ქვია. თანდათან, ერთი ცოტა მოგვიანებით. მიხეილ მესხი, შოთა იამანიძე და გაგრიდან მოყავთ სიომა პარქაია და ცოტა მოგვიანებით უკვე ჯორდანია ბრუნდება ის. ერთი სეზონი იყო ამ შუაში, ყველა რო იცვლებოდნენ და მერე კიდე მოკლოთ. მოყავთ ჯემალ ზეინკლიშვილი. ბორჯომელი. აი სხვათაშო ჯორდანია იყო 55 წელს ერთი წელი იყო. ჯორდანიას თამამად შემოყავდა ძალიან ახალგაზრდა ესეთი კაცი იყო რა. ჯერ ხო ხედავდა, მაგრამ თამამად შემოხა. მე ვერ ვიტყვი ესენი მისი გაზრდილი და ნაპოვნი, იმიტომ რომ ეს თბილისის სპორტ სკოლა იყო და არჩილ კიკნაძე და ეს იყო, მაგრამ აი ეს თამამად შემოყავდა. აი იგივე ეს ამბობს ერთ ინტერვიუში ეს ჯომა ბარქაია, რომ როგორი კაცი იყო, იცი, ხო გასწავლდა ყველაფერს, გასწავლდა, მე დახაზავდა ეს ის და გეტყვიდა, როგორც ქსია მონებს ისე თამაშგან. თავად ეგ არის. შენ გესია მონებს რო თამაშობ. მოკლედ ოქროსავით კაცი იყო. პრინციპში არ დაცალდა, სულ ესე იყო, სულ გაგდება, სულ შეცვლა, სულ ის, იმიტომ რომ აი როგორც ახლა პრემიერ ლიგაში არა, ხუთ თამაში წააგეწადინა, მაგრამ ეს საერთაშორისო თამაშების ბუმია ამ დროს კლუბებში, რა ქვია. და მთელი საბჭოთა მე დინამოზე ამბობ ხოლმე ხა, იმიტომ რომ ეს ციგნია და ესა. მთელი ეს ჩვენი მოწინავე საბჭოთა კლუბები თამაშობენ და იღებენ სტუმრებს და უშვებენ და ეს ჩამოდია. პირველი ესე იგი ევროპული პროფესიული კლუბი თბილისში ჩამოვიდა, იყო ბორდო, ჟირონდა მეორე ნაი დღეს დავიწყებული სახელია ძახიან. ესენი იყვნენ იქ საფრანგეთში სეზონი მორჩენილი და ვიღაცები არ წამოყვნენ, როგორც არის რა, კაპიტალიზმია შვებულა, როგორ ხუკეიში იყო კარადელებს არ მოდიოდა სათა შვებულებმა. მაგრამ კლუბები ამით ფულს აკეთებდნენ, კაპიტალისტურ სამყაროს კლუბები და დიდი ტურნე საბჭოთა ყველაფერს აგებდნენ ნოლზე ეს ბორდო. ესე იყო ჩამ თბილისში 4-0 ამ გაჭირებულმა დინამომ 54 წელს მოუგო ამათ. მერე საინტერესო რა არის, იცით? აი როგორ ხდებოდა ხოლმე მაშინ. ჩვენი გუნდიც რომ მიდიოდა, ემატებოდნენ 1-2 რუსები. ასე ბასა და მარღანია დაამატეს მოსკოვის დინამოს, რომელსაც საფრანგეთში ტურნე აქვს 54 წელს და შვეიცარიაში. ხო, მოუხდი ამ გუნჩიო ბასამ. ნუ ახლა მაშინ ასე საბჭოთა ფეხბურთელები მეგობრობდნენ ერთმანეთს, სიმართლე რო ითქვას რა. საკმაოდ კარგი ურთიერთობა ჰქონდათ ამ ბიჭებს ერთმანეთში რა. რა ეროვნებისაც არ ყოფილიყვნენ ხო და ეს შეჩვევები და ეს ჩვეულები არ იყო საჭირო ვიოლად ერთმანეთს იმაშვებოდნენ აქ. მაშინ ხო მისალმე საბჭოთა მისალმება ხო იცით როგორია სპორტული რა. გუნდებინა დადგენა ჩვენს მოწინააღმდეგე გუნდს და სალამი მთელი კაპიტანი ამბობს ჩვენს მოწინააღმდეგე გუნდს და მთელი გუნდი სალამი და ეს არის ესეთ ხელის ჩამორთვა დღეს ხო საერთოდ ხელს. ეს რამდენიმე წელია რაც შემოვიდა მაშინ, თაიგულები ყველაფერი ეს ხო. წავიდნენ საფრანგეთში. დიდი ეს არის რა, ჩვენ ო პარიზში შთამბეჭდილებას ახდეს, მაგრამ ვერ ვათვალიერებთ ეს. ძახეს, იმიტომ რომ პარიზიდან პირდაპირ უნდა წავიდეთ ბორდოში ეთამაშები. საერთოდ ეს ძალიან ისე ჭკვიანურად აირჩეოდა ხოლმე ტურნირზე, რომ გამოსულ განსაკუთრებით თუ რაღაც აძლევდა სპორტ კომიტეტები და ეს სახელმწიფო დიდ მნიშვნელობას, ხო? მაშინ აირჩეოდა ტურნე უფრო ისე, რომ გუნდები უნდა გაგეთვა ეს მოუგენ, რამდენს მოჯობია მეტი მოიგო. ჯობია სუსტებს ეთამაშოთ, აი ეს იყო უბედურება იმისა. აქაც წერია, რომ ნამდვილი გამოცდები არ იყო ხოლმე ხშირად, აი კარგი გუნდები. ჩავიდნენ პარიზში და იქ ვივარჯიშეთ კოლომბოს მინდორზე, რაღაცა ქალაქი ვერ დავათვალიერთ, ეს არის ნერვიულობა ესეთი, რა ქვია. იცით არა, მაშინდელი სპორტული ფორმები, ამ წიგში არის საუცხოო ფოტოები და თან არის ეს ამ წიგში კარგი ის არის, რომ არა მარტო საბჭოთა ფეხბურთელების ფოტო უცხო, რაც მაშინ ძალიან დიდი იშვიათობა და ეს ფოტოა იტალიელი სივორი უტევს ვიღაცა, ეხა სივორი იტალიელი არ იყო, ნუ როგორც არგენტინელი იყო, მაგრამ გაიტალიელი.
ესეთი იშვიათი რაღაცებია, რაც მაშინ ჭირს ეს უცხოური ფოტოები, რა. ხო და ну ეხა ესენი ატყობენ რომ სულ სხვაგან არიან. საერთოდ სხვაგან, სადაც აქამდე ყოფილა, ხე, რა ქვია იმის რუმინეთის ლოკომოტივის ნაკრები არ არის. და არც ასეთი სოციალისტური ბლოკის განადგურებული ქვეყანა. საფრანგეთის ნაუმარი ქვეყანა მარ. ჩავსხედით ეგრეთ წოდებულ ჩქარ მატარებელში დილით და მართლა ჩქარი მატარებელია ოციშ. მეტი არ შეიძლება ქნა. ეს გარკვეულია ხო ტრადე დეჟევეები და მთელია მოკლედ აქ არიან ამ სამყაროში და ჩავიდნენ ბორდო ნუ ეს არის ამ წიგნს საინტერესო ქალაქების აღწერა მანა ცოტა ის არის უნდა აღწერო რა ქვია მინიმალურად განსაკუთრებით კაპიტალისტური სამყაროს ქვეყნა ბორდო საოცარი ქალაქია რა ქვია და ახდე შტაბეჭდილებას პირველად რო ჩახო წაგვიყვანესო სავარჯიშოთ როგორც 9 მინდორი აქვს თოცე. 9 მინდორია მაგათ ფასაზე ვთქვი. წარმოგიდგენიათ ეს რა არის. ეს სულ სალაპარაკო იყო და ისეთი მინდრებია, რომ გამოსვლა აღარ გინდაო. გასაგებია სხვა რაღაცა, მაგრამ ესენიც ისეა გატარებ. უგებენ ამ ბორდოს რა თქმა უნდა ახლა ეს. ისენიც რაღაც კიო გამოვიდა ცირი და 4-0-ები და ეს. ჩვენს უგვიყვირდა, იმიტომ ისინ მიხვედრილია, დიდა თუ აი ამ კაპიტალისტური ქვეყნების გუნდები გამოდენ და გეთამაშებიანო, თუ რაღაცა ისეთი არა, რაღაც მომენტი რომ აუცილებლად რაღაც თქვა საჩვენებელია. 5 minutes après le second but, toute la ligne d'avant. Ikidan midian Marselshi, mara ikuna etamashon Lilis Olympics ra. Is Lili kide gansakutrebuli khalakhe, kho germanuli eris ar qola Balzasiuri amba. Mara Marseli mozont. Su nausadgurebs da daqavt ra mokretam Frangebs, mara ik sul chans humanitas korespondenti ra kvia Franguli gantkuli kommunisturi gazeti iqo. Magaltira memo eti gamonaklesi iqo am kapitalistu. A italiorits iqo Unita romels ase ikats bevrni iqo am kommunistebi kho da imat azleven intervyuebs mokret tel is ar seriozuli ambavia elchebi isa esa. Es kho sare sabjuto gundi midis tsesrigit ra. იქაც უგებენ იმ ლილს და პარიზში აქვთ ბოლოს თამაში, მაგრამ დრო აქვთ, იმიტომ რომ პარიზი რო ვითამაშებთ, ეგერევე მოუნდივართ და წინ 3 დღე გვაქვს ამ ქალაქში ხოვნავი არათ და დაადიან ახულობენ ლონდონ. არის აღწერები რა ქვია პირველად რო პარიზში. ეს ხო წიგნებში ვიცოდით, მაგრამ უფრო მე მგონი მარსელისკენ აქვთ გული, იმიტომ რომ ადრე ვამბობდი. სოხუმელები არიან ეგ და მარგანია ციქარი ბავა ისიც წამალი და ეს მოწონდეს რა ქვია ჯველი მაცნაირი ქალაქია რა ქვია მაინც უნდა აღნიშნოს იქ რომ იქ არის მუშათა რაიონები ბარეში სადაც ხალხი უფრო ცუდად ცხოვრობს ვიდრე ამ საოცარ აკეთა ბარეში ესეც რა თქმა უნდა არის ხვდებიან უცნაურ გუნდს სტადე რეიმსი რომელიც მაშინანი მაგარი გუნდი და რასინგი ნუ რეისინგი ორ ნაკრესინგი არის ის რასიკი ამათ ნაკრებს ამათაც უგებენ მაგრამ მან და არის საინტერესო რა ამ ნაკრებში თამაშობს რეიმსიდან რაიმონ კოპა სოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო ფეხბურთელი მერე და მადრიდში იყო დიდხანს მე რეალ მადრიდში რეალი ყიდულობდა ყველას ვინც მაგარი იყო რო ნუ ალფრედო დი სტეფანოს გუნდია ეს არა სტეფანო ალიდე, ნუ არ მინდა ხე რეალი ყველა ყველაფერი იცის ეს ყველაფერი, მაგრამ არ ეგეც საინტერესო ფოტო, თვითონ დი სტეფანოც თავიდან თითქოს ბარსელონას უნდა ეყიდა და ის არის ფოტოში ვლადისლავ კუბა ფოტოზეა, ვლადისლავ კუბალასთან ერთად ბარსელონას ფორმით, ეს უნიკალური ფოტოა რაც, რა ქვია, დღეს იყენებენ ხოლმე ბარსელონას გულშემატკივრები, მაგრამ აი ეს აქაც პოლიტიკაა, გესმით რომ აი ეს რა ქვია თითქოს ფრანკო მადრიდი და იქ სანტიაგო ბერნაბეუ და სახელმწიფო ამბავია რომ ეს იზოლირებული ესპანეთი ფალანგისტური აი მადრიდის რეალით გადის სოფლიო ეს ომამდე დაიწყო ეს გერმანიამ რა ქვია მაშინ საბჭოთა კავშირმა ჯერ არ იცოდა ნუ საბჭოთა კავშირმა უფრო ჰოკეით აკეთებდა ამას და ცდილობდა კალათბურთში ნაკრები უჭირდათ რა
Copa mere gadavida ikac gauchirda ikhadi Stepanos Egor shetsulida, mana didi pagburtveli, zalyan didi. Da meore saintereso is ari, ro tamashobs ik Michel Hidalgo, es ari bevr kartels uqvarda es mtsvneli, es ari 80-an tsleb Saprangets nakrebis mtsvneli, romets ai romantikulat agebda Germaniastan da mere 86. Ai set platinista emat. Троис накрабис цмене Мишель Идалго исит тамаш азет халхи чтеба уцпат ам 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 амбебш რომლებმაც мереш да ак ერთი საინტერესო ჩანაწერია რომელიც ასე მნიშვნელოვანია რომ აქო ადრეო ტურნეზე იყვნენ ავსტრიული გუნდებიო რომლებმაც ძალიან ესე იგი ფრანგული გუნდები შეანჯღრიესო ანუ აჩვენეს რომ აი ძალ ეს უცნაურია იმიტომ რომ ავსტრია ომამდე უფრო ბევრად მაგარი იყო და მე რა საერთოდ რაღაც საკურორტო ფეხბურთი გაუხდა და მაგათო იყიდაო რაზინგმაო იყიდაო ავსტრიის საუკეთესო მცველი ჰაპელიო უკვე ეს ტრანსფერები და ეს ნახსენები ამ წიგში, იმიტომ რომ იქ ნახსენები კი რომ ბორდოშიო მაროკოელი ზანგი თამაშობს აბუსალონ უცხოელები. ეს ყველა მიცის რომ ადრე უკვე ეს ყიდვა გაყიდვის ამბავია ეს პროფესიული ფეხბურთი. ეს თაპელი არის ადამიანი ერთ-ერთი რევოლუციონერი მსოფლიო ფეხბურთის როგორც თნელი რა. 10 წლის მე ფეინო ხოლა გაუგონარი ამ ჰოლანდიის გუნდი იგებს ჩემპიონთა თასსა ფეინორტი როცა არის ეს თაფელი მწვრთნელი და ტოტალური ფეხბურთის ერთ-ერთი წინამორბედია ეს კაცი როგორც მწვრთნელი რა ქვია აი მე მიხელსმა გააუმჯობ მოკლედ მთელი ამბებია მან ესე ბიჭები აი ეს არის მაგარი ფეხბურთში რომ მე გაადევნებ თვალს აი ეს ტიპები სად არის მოუგეს ამ გუნდსაც რა ქვია და კმაყოფილებ წამოვიდნენ რა თქმა უნდა მაგრამ მოდიან შვეიცარიაში სადაც უნდა შეხვდნენ ლოზანისა და ციურიხის ერთობლივ ნაკრებს რომელიც სინამდვილეში შვეიცარიის ნაკრებიაო ეხა ეს რა დროა იცით წელიწად შვეიცარიაში ჩატარდა მსოფლიო ჩემპიონატი რომელიც საბჭოთა კავშირმა რა თქმა უნდა არ მონაწილეობდა არც 50-ში არც 54-ში მერე მოხდა რაღაც ორი წლის მერე რამაც საბჭოთა იმას გააბედინა რომ იქ შეიძლება წავიდნენ. შვეიცარიაში რა არის ხა სა ჩადიან და ნუ გარემო აგიჟებთ ხა იმიტომ რომ ხა ისა ჟენევის ტბა და ნუ რაღაცებს ხო. ლოზანაში არის სასტუმროშთა რაღაც ფართია დღეს რო თქვა და მთელი ეს მოსკოვის დინამო დაგპატიჟეს რომ ფეხბურთელები ისა ისა და იქ ახეს ჩარლი ჩაპლინი და ეს ახტენს განუზომელ შტაბს და ეს ამაზე ბევრია. მერე მთელი გუნდი წავიდა და ნახეს ჩარლი ჩაპლინის სახლი ვევეში. წაიყვანეს და გარედან შეხედეს, იმიტომ რომ ეს არის ნომერი პირველი, შეიძლება საბჭოთა კავშირში ეს ძალიან აჩვენებდნენ რა. 65 წლის კაციო ისე მოძრაობსო და ისეთ მიმიკა და ეს ამან დიდი შტაბეშტილება მოახდინა. რა თორე იმ გასაგებია იმ ლოზანეს და ის ნაკრებს უგებენ რა ციურიხის ნაკრებს მაგრამ აი ეს აი მემიდან მოდის ხა წარმოგიდგენ თუ ის ჩამოდა ჩარლი ჩაპლინი თეატრით მებით ან კიდე იქ ლაპარაკია ეს პატარა ადამიანი რომელიც დადის ფედუკ უყვარდი და ამას ყვება ამ წიგში საინტერესო ამბავი საინტერესო ამბავი ესა თავდება ეს 54 წელი 55 წელს ხდება დიდი რაღაცა მაგრამ წინ რო გაუსწრო აი რო გითხარით რომ არ მონაწილეობდა საბჭოთა კავშირში 1956 წელს მელბურნის ოლიმპიადაზე საბჭოთა კავშირის საფეხბურთო ნაკრები გახდა ოლიმპიური ჩემპიონი და მოუგო იუგოსლავიას 1-0 What match was it against? Rif, молниеносная комбинация. Бач Ворота Югославии. Это гол! Поистине, это золотой гол. Он принес нашей футбольной команде звание чемпионов Олимпийских игр. Последняя золотая медаль Олимпиады, завоеванная нашими... А, и сотки цинандели убедурева. Хедавак. როგორ შემოტრიალდა, მაგრამ რა თქმა უნდა ისე ვიყო ეს идеოლოგი, მაგრამ იმას ვერ შეედრებოდა, რაც მაშინ იყო ეს, რა ქვია ეს. სამწუხაროდ იქ არისო არც ერთი თბილისის დინამოელი, იმიტომ რომ თბილისის დინამო უკვე აი, ну, ასე, როგორც არის. მაგრამ წინ გრძელდება, წინ დიდი ამბებია და იმხედოთ მე.